საახალწლო აქციებზე მოგვიყვება. ნიკა, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. დილამშვიდობისა მეგობრებო, ცოტა დამცხა, ხო? იმიტომ რომ ძალიან საინტერესო რაღაც მაცვია, ამბობენ რომ ეს ქურთუკი 26 გრადუს ყინვას უძლებს, ისე რომ შენ ხარ მშვენივრად და 26 გრადუს ყინვაში ამჟამად არ მიმყოფები მე, ჩემთან ერთად არის ჯინს გალერ ჯგუფის წარმომადგენელი. როგორ ხარ ირაკლი? მადლობა, კარგად ნიკა. აა, ესე იგი, აქეთ მყავს ანა კოშაძე, იუნიქარდის წარმომადგენელი. გამარჯობა, მოგესალმებით, მე ძალიან შეფუთულები ქურთუკებში და საუბრობთ ლი ვრანგლერში არსებულ სეზონურ ფასდაკლებაზე? დიახ, ნიკა, მართალი ხარ, მივესალმები ასევე ჩვენს ტელემაყურებლებს. ამ ეტაპზე ვსაუბრობთ იმაზე, რომ ჯინს გალერი ჯგუფის ყველა მაღაზიაში, ჯინსის გალერეაში, მაღაზიაში Factory, ასევე ლი ვრანგლერში და ლევისში არის 30%-იანი 30%-ამდე ფასდაკლება არის სეზონური. დღეიდან დაიწყო ეს ფასდაკლება და ასევე პირველი 10 დღის განმავლობაში ყველა აი, აქ უკვე აქეთკენ მოვდივართ, ანასკენ და პირველი და ასევე ირაკლი ჩამოგართმევ სიტყვას 10 დღის განმავლობაში 30%-იან ფასდაკლებასთან ერთად ჩვენს ძვირფას მომხმარებლებს საშუალება აქვთ დააგროვონ გაორმაგებული ქულები იუნიქარდზე. მე უკვე ავარჩიე რაღაცეები ქალის ჯინსებიდან, ძალიან მომწონს. ქურთუკს ხო მაგრამ შენ ხო იტოვებ, ანუ თან ყველაფერთან ერთად. მაგრამ აი აქეთ გვაქვს მეგობრებო, ნახეთ როგორი მაგარი. მოდი მევლუდ შენ ჩემთან, აი ეს ჯინსი უნდა გადაგაღებინო. ძალიან მაგარი ახალი ხო? შენ გვეტყვი მე მგონი ამის შესახებ, ახალი ტექნოლოგიები შეუმუშავებიათ. ტექნოლოგია, ანუ ახალი მატერია შეიმუშავეს, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ზამთრის ყველაზე ცივ და სუსხიან დღეებშიც კი ჩვენ შევინარჩუნებთ სხეულის ტემპერატურას, ვიქნებით ძალიან თბილად და ამავდროულად ძალიან კომფორტულად, იმიტომ რომ მატერია არის ძალიან მსუბუქი და ძალიან კომფორტულად მოსახმარი და რა თქმა უნდა ძალიან მოდური. მოკლედ აი ესეთი ახალი ტექნოლოგიების ჯინსი გვაქვს. რაც შეეხება ამ ქურთუკებს, რომელიც აი აქ მრავლად არის წარმოდგენილი და რომელიც მინდა გითხრათ, რომ ჩემი გამოცდილებით ძალიან თბილი არის, აწერია ამას, რომ უძლებს როგორ, რამდენ 26 26 გრადუსამდე ყინვას უძლებს. და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ გარდა იმისა, რომ უძლებს ესეთ დიდ ყინვას, ანუ არის ძალიან მრავალფუნქციური, აქვს ძალიან ბევრი ჯიბე, რომელიც მობილურისთვის, სათვალიშასადებად და არის ძალიან მსუბუქი. ანუ ეს არის მისი პლუსი, რომ ძალიან მსუბუქი, ძალიან კომფორტული. ასევე ძალიან ბევრი ქურთუკი არის, რომელიც არის ორმხრივი, ანუ შეგვიძლია რომ ერთ დღეს ერთი მხრიდან გვეცვას, მეორე დღეს მეორე მხრიდან გვეცვას და ესეც დამატებით პრაქტიკულობას ზრდის. შენი ქურთუკიც ორმხრივია, აი იყო თეთრი და გახდა სხვა ფერი. ჩემი ცალმხრივი ამირჩევია ამჯერად. აი ასე. მოკლედ, მრავალფეროვან ამბებში ვართ მეგობრებო, დაგველოდეთ, სულ ცოტა ხანში უკვე ფაქტორიდან შემოგიერთდებით, სადაც უკვე ფეხსაცმელების სამყაროში ვიმოგზაურებთ, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი არის ხოლმე და ჩაცმულობაში, რომელსაც ყველაზე მეტად უნდა დააკვირდეთ იმისთვის, რომ გაიგოთ ხოლმე როგორი არის მისი მეპატრონე. ასე რომ დროებით დაგველოდეთ, სულ მალე იმედი.